იმპერიალიზმთან, მის დამკვრელ ძალასთან, ფაშიზმთან გიგანტურ სამხედრო შეჯახებაში, გაიმარჯვა სოციალისტურმა სახელმწიფო და საზოგადოებრივმა წყობილებამ. გაიმარჯვა კომუნისტურმა იდეოლოგიამ, ხალხი მადლიერების წარმოსთქვამს გამარჯვებულთა საბიბებად. ომიდან თავდა იქ საიდანაც დაიწყო, დამარცხებული მტრის არმიის სახელით კეიტელმა ორნაის უსიტყვო კაპიტულაციას მოაწერა ხელი. ეს დიდი გამარჯვება კომუნისტური პარტიის უდიდესი ორგანიზატორული და იდეოლოგიური მოღვაწეობის შედეგი იყო. კაცრი განსაცდელი ჟამს მებრძოლ საბჭოთა ხალხს, ლენინის დროში წინ უძღოდა მშობლიური პარტია. მან დარაზნა შეიარაღა ხალხი მტრის გასანადგურებლად. დიადი გამარჯვების მისაღწევად გამარჯვებულ საბჭოთა მეომრებს ყველგან ზეიმით ხვდებიან. დაბრუნდნენ საბრძოლო ორდენებითა და მედლებით მკერდამშვენებული მამულიშვილები დედაქალაქში, თავიანთ მშობლიურ მხარეში. ფრონტები კვლავ მწყობში ბრდებიან, მაგრამ ამჯერად მშვიდობიანი შემოქმედებითი შრომის ფრონტზე, რათა აღმშენებლობით შრომაში ზრდონ და ამრავლონ საბჭოთა სამშობლოს სახელი და ძლიერება. საქართველოდან მტრის წინააღმდეგ იბრძოდა 700,000-მდე მებრძოლი, მეთაური და პოლიტმუშაკი. ჩვენი რესპუბლიკის მოსახლეობის 5%. ჩვენმა თანამემამულეებმა ბრძოლებში ჩინებული მორალური საბრძოლო თვისებები გამოიჩინეს. დიდების შარავანდები ჩემოსეს თავიანთი სახელი. ქართველი ხალხის 254,700 მამაცი მეომარი და პარტიზანი საბრძოლო ორდენებითა და მედლებით დაჯილდოვდა, ხოლო საქართველოს 127 სახელოვან შვილს საბჭოთა კავშირის გმირის მაღალი წოდება მიენიჭა. თვალსაჩინოა ქართველი მუშის, ქართველი გლეხის, ინტელიგენტისა და მეომრის წვლილი სამომულო ომში. საქართველოს 250,000-მდე შვილი ვერ დაბრუნდა ომის ქარცეცხლიან გზებიდან. უკვდავია მამულისათვის თავდადებულ ვაჟკაცს და საგმირო საქმედა ნათელი ხსოვნა. მათ საბიბებლად აღინათა ობელისკები, ძეგლები, გაშენდა ბაღები, ქუჩები. მარად მწვანე ხეები მათი ხსოვნის საპატიო გუშაგებას კანან მშობლიურ მიწაზე. დიდება მათ სახელს, დათნა და დიდება. დიდება გმირების უბრალო საფლავებს, სახელოვან მამაპაპათა სასახელო საქმეებს, მათ დაუმთავრებელ სიცოცხლეს მათი შვილები და შვილიშვილები განაგრძობენ. საბჭოთა კავშირის გმირების მელიტონ ქანთარიასა და მიხეილ ეგორევის თანხლებით შემოაქვთ გამარჯვების წმიდათა წმიდა დროში. საბრძოლო მწყობრში მოაბიჭებენ დიდი სამამულო ომის ვეტერანები, ფრონტელი მეომრები და მამაცი პარტიზანები. გამარჯვების პარადი წითელ მოედანზე
დიდი სამამულო ომის ეპოპეის სიმბოლური დასასრულია. მოდიოდნენ საბჭოთა არმიისა და ფლოტის საბრძოლო დიდებით მოსული ნაკრები პოლკები. ბრძოლებში ნაწოფთები ჯარისკაცები, ნაკაურები, პოლიტმუშაკები, სახელგანთქმული სარდლები. სამამულო ომში მოპოვებული ძიები განაგრძობა, ომის შედეგები, იმპერიალისტ აგრესორთა სასტიკი გაფრთხილება, ისტორიის მკაცრი და დაუვიწყარი გაკვეთილია. დაუვიწყარი და ძვირფასი არსებობს ხუთი. აჰა, გაისმის უმც ლავრესი, ხმა შორი ტეხის. ეს მეთორმეტე გრიალი ათას ქვენათვის. ეს ჩარისადმი სამშობლოის არის სალუტი.